განსახლების და ალკოჰოლთა მინისტრმა დავით არახველიძე მოადგილეს ან ერთად დღეს ბავშვთა საერთაშორისო დღე ტურბაზა დიდრომში ჩასახლებულ ბავშვებს მიულოცა. აღნიშნულ ჩასახლებაში 1992 წლიდან ოკუპირებული 400 პირი, მათ შორის 90 ბავშვი ცხოვრობს. Bașta da acest risat mi-a mișcat pensia pe sucul eram de nimic aliat urbaza de romșim tchore bi mohali se bida izule bit ca dat gile bulcalta asociația tanhmo ba ertobliva da horțele bet. Trescam martula se tronistie baza de unul ca ministru ma baușeps sau că te susa gamo pe un amu șevre bi se da se zaimo concert și monatele obistui certificate pe cadastra. Ძალიან გვიხარია რომ დღეს ბავშვთა დაცვის დღესთან დაკავშირებით ბატონი დავით არახველიძე დევნილთა და განსახლების მინისტრი გვესწრება და მოგვილოცა ეს დღე ყველა ბავშვს. Ასევე ყველა ბავშვს საქართველოს მოსახლეობას ვულოცა ბავშვთა დაცვის დღეს და ასევე წმინდა ნინოს ხსენების დღეს. Წმინდა მიულოცო ყველა ბავშვს. Ბავშვთა უფლებების დაცვის საერთაშორისო დღე, ასევე ნინობა მიულოცო, მინდა მიულოცო ყველა ნინოს, ჩვენ ვიმყოფებით დღეს ირმის ტურბაზის დევნილთა ჩასახლებაში, სადაც ვიხილეთ შესანიშნავი თვითშემოქმედება ბავშვებისა და შესანიშნავი ენთუზიაზმი მათი პედაგოგებისა, შესანიშნავი ნაწარმოებები, ნახატები და ასე შემდეგ. Და აქედან მინდა საქართველოს ყველა ბავშვს და მსოფლიოს ბავშვებს მიულოცო ეს შესანიშნავი დღე და უსურო მათ წარმატებები და ბედნიერი მომავალი.